სამთავრებო. მატარებელი ნომერი 2456 თბილისი ბათუმი გადის მეორე ლიანდაგიდან. მოქალაქე ლაშა გაბუნიას მეგობრები ელოდებიან სალაროსთან. მოქალაქე გივი სიხარულიძეს ნაშები ელოდებიან შემნახველ საგანთან. გამარჯობა. გამარჯობათ. ისმენთ? ქუთაისამდე ბილეთი. დიახ. რა ღირთ? 20 ლარი. ბატონო? 20 ლარი. მარტო ვარ მე ქალბატონო, ოჯახისევრები კი არ მახსოვს, მარტო. დიახ, გასაგებია, ერთი ბილეთი ღირს 20 ლარი. რა ამბავია 20 ლარი და მომეცით ერთი ბილეთი. ეს ბილეთის ღირებულების ნახევარია. ხო და ფასი მითხარ, იმნაირი გამანახევრე კაცი და მომეცი ნახევარი ბილეთი. ვერ მოგცემთ, უნდა დაამატეთ 10 ლარი და მოგცემთ ბილეთს. გამიმატებ, გასწორდები. აი, მე და სიამიანად იმგზავრეთ. ინებეთ, კეთილი მგზავრობა. გამარჯობა. აღიმართ. მოლარისთვის კითხვა კი დამავიწყდა და ქუთაის რომელზე გადის რა? 10 ნახევარს გადის ქუთაის, დღეს 10 ნახევარს. მადლობა ქალბატონო. თქვენ საით მიბრძანდებით? ხო, მე მოსკოვში. მართლა? კი. ჩამოსისიდება პატარებელი ცოტა ხანში. მოსკოვში ქალბატონო რამდენი ხანი არ არის რეისები აა? ხო, ვიცი. ხო. 8 წელია ველოდები. ხო, 1-2 წელიც უნდა დაველოდო კიდე, იქნებ დათბეს ურთიერთობები და დანიშნონ რეისი. ხო. თუ არა მერე წავალ ისევ ზესტაფონში. უცებ გაიგეს, 2 წელიწადი. ხო, ასე დავწოდები. დედა, ის ქუთაისში როგორი ამიდია, ისიც არ ვიცი, ასე ვარ წამოსული და ელაპარაკი ბუჯულას ეხან გაიამიდია, არც შემიძლია, მაგრამ გაიამიდია, თავად ზოგადად და თავად მოგესალმებით. ყურადღება. მატარებელი ნომერი 1480. მატარებელი ნომერი 1444. 1446. დედა, რა სიკვდილი დავევარდნა დღეს, ა? ისე ქალბატონო, მაინც ვისაუბროთ ახლა სანამ მატარებელი. ხო, რა საქმე გვაქვს სხვა ვისაუბროთ? კი, შემატყობდით, მე ვარ ბიზნესმენი. აჰა, კი. ჩასრულობაზეც კი მიხვდებოდით? კი. ჩამოსული ვიყავი აქ, რომ ბიზნეს პარტნიორთან მქონდა შეხვედრა. აჰა. იაპონელი მყავს, ბიზნეს პარტნიორი, ჯაპან. იაპონელი? ბიზნეს პარტნიორი აქ შეხვედრა მქონდა და მერე რაღაც აქ ვილაპარაკეთ, იქეთ აქეთ და რო გამოვედით, დარჩიო სასტუმროშიო მეუბნება. ხო. შერატონში დარჩიო მეუბნება. არა ბატონო, მე ვთხარ შეგრასვა არ მინდა. მაშინ მერიოტში წავიდეთ, იქ დავრჩეთო. რას გადამაკიდე, კაცო, გულში ვფიქრობ, სოლი ვარ შენი თუ მეგობარი გოგონა, რას მეპატიჟებ, კაცო, დარჩი. არ დავრჩი, ესე წამოვედი აგე. ლარიანი მტკეც ეგერაცვალე შემნახველ საკანში მეძინა, კარგი. ადრე რო იყო, ისე გემრიელად, ადრე რო იყო, თაგვირთხა რო გახდებოდა თავზე. არა. არა, კი აფხაჭუნა გარდა. მინდოდა შემოწმება, ვერაფერი. ვერ შემოწმება. აია, ისე მჭიდროთან. აბა, ეხვეწებით ეხლა ორი ვაგონიც და გავდივარ, ორი ვაგონი ხალხიც და გავდივარ. ზურგდიდი. რა ბატონო? ზურგდიდი. ზურგდიდში ხო არ მოდიხარ? არ მოდიხარ ზურგდიდში. არ მოდიხარ ზურგდიდი მაგარი. არ მოდივარ, მადლობა კაცო. არ მოდივარ. წამოდი ზურგდიდი, კაია. არ მინდა ბატონო, რა გვაძლევ? ორი ვაგონი ვიდა, სულ და გავდივარ. არა, რა გავაკეთო, არ მოვდივარ ამ ზურგდიდში. არ შემაწუხა. წლის ფასები აგერ, გამიგეთ ბილეთი ვერ ავიღე რო წავიდი ეხლა შენ სისტოფლი უნდა გეჭიმოდა რა აგერ რა. მოდი ერთი ზურგი. შენ ზურგდიდში მიდიხარ? კი. ყალოჩი ახლა ჩანთას წაიღებ? აი, კაცო, რა ჩანთა, არა მაქვს ადგილი. მომიესმია ახლა ერთი ჩანთა რო გაგატანო ხო წაიღებ შენ ახლა? კი, წაიღებ, კაცო, როგორ არ წაიღებ? დახვდება ვინმე? არ უნდა კაცო დახვედრა შენ წაიღე ის, ჩაიტანე ის ჩანთა, ჩამოდე და აბა ის თავის გზას იპოვნის. მოიცა, ეხა კაცო, ვიღაცა ხო უნდა დახვდეს ჩანთას. არ უნდა კაცო დახვედრა, რა გინდა შენ წაიღე ჩანთა, კაროჩე, ჩამოიტანე და კი, ეს თავის გზას იპოვის, აბა რას იწავს? კაი, ხან წავიდე. წაიღე? წავადი შემდგომ. კაი, ხან მოვიტან ახლა ვიყავი აქ მოვიტან. ზურგდიდი, ზურგდიდი. რა გინდა კაცო, დამანებე თავი. წამოდით, ორი ვაგონი მაკლია, სულ გავდივარ ცოტა ხანში და წამოდით. აუ, ზურგდი, ფროთი. მომიზვინე, ეს კაცს წეიყვანე, შეავსებს ორივე ვაგონს, წეიყვანე ეს. ჩემი ძმა. კალოჩა, აი ეს შანთაა და წაიგებ? ეს რა არის, ასე და დახვდება ვინმე მერე? ხო, წაიგე რა, დახვდება, აბა რას იზამ? აი, დავე. მაინც იქნება ზურგდიდი, ორი ვაგონი მინდა სულ. ესე იგი, ქუთაისი, როგორც ვიცი, ეხლა მე გადის ოზურგეთის მერე. ხო. ხო და ოზურგეთი არ წერია აქ და რომელზე გადის ნეტა ოზურგეთი? გადის 15-ზე გადის ოზურგეთი, რა თქმა უნდა. რა რომელიც არის ნეტა? ახლა გერაცვალი არის 10-10 წუთი. 10-200 ლაპარაკო დამგვიანებია მე და ვინ იყო ეს გიჟე ამდენი გადა. აი გამარჯობა, ფირათი აღიც. ფირათი. ვერ გავიგე. ფირათი. რა მიმართულებით გნებავთ? იათი. რა მიმართულებით გნებავთ? 20 მიმართულებით, 20. ბატონო? 20. კუპე გნებავთ თუ პლაცკარტი? 20. კუპე გნებავთ თუ პლაცკარტი? 20 მინდა, 20 ვერ გაიგე. კუპე გინდათ, კუპე? აა, კუპე 20 რა, კუპე პლაცკარტი, რა შეიძლება კუპე პლაცკარტი. აი, გაგზავნა. 20 ლარი. აი. მინებეთ. რომელი ის არის, რომელი გადის? ბატონო? რომელი გადის? გამოაცხადებენ და გაიგებ. რომელი? გამოაცხადებენ. გამოაცხადებენ, აი ახლა გამოაცხადებენ. სად გამოაცხადებენ? გამოაცხადებენ. აა, გამოაცხადებენ, აბა. მატარებელი თბილისში ოზურგეთი გადის თერთმეტის თხუთმეტ წუთზე. მე. ოზურგეთი გადის ხო? აა, გე, ხო, ბატონო. დედა არ მოდის ეს მოსკოვის მატარებელი, ხო? რა ვიცი, ქალბატონო, არ მოვა ალბათ. არ მოდის. წამოვალ მეც იქეთ, დასავლეთისკენ. კაცი არ მოდის. ერთად ვიმგზავრებ თუ იქეთ სამგზავრო. კი ბატონო, კი. ნეტა კუპეში თუ ექნებათ ტელევიზორი. ტელევიზორი ქალბატონო არ არის სამწუხაროდ. რატო არ არის? ქონდათ და წაიღობთ გმური ვიცი. იმას ქონდა მოტანილი, ვერ შეედავები მისია კაცო. მაგრამ არ მოგაწყეთ მე, არ არის პრობლემა ტელევიზორზე მაინც და მაინც არ გამოსახულებაც გადასარევი მაქვს, ლაპარაკით კიდე არ გაგჩერდები. ხაშურში გადამრთეთ ერთი. თუ არა, ბანამდე. ძვირფასო მგზავრებო, მინდა გაუწოთ, რომ ყველა რეისი გადადებულია 1 საათით. რატო არისო გადადებული? გადადებული. კომედი შოუ იწყება. დავხოცე წიწილები მშიერი. შიები პატარა წიები. ჭამეთ, ჭამეთ. მოკენკეთ, მოკენკეთ.